საკმაოდ ძველი ბლოგი ვნახეთ თქვენი გიორგი მარკეტერზე იყო. რაც მომეწონა ამოწერილი მაქვს მარცხი არ არის დასასრული. თინეიჯერობის ასაკში განსაკუთრებით აქვთ ხოლმე ბავშვებს, როცა თავდაჯერებულობა აკლიათ, რაღაცეები გაურკვევლობაში არიან, ეშინიათ მარცხის და ფიქრობენ, რომ იქ საკუთარ თავსაც ვიხსენებ, მე რა განცდები მქონდა. კესარიასთან თუ გისაუბრიათ, რომ მარცხი არ არის დასასრული და ეს საკითხი რა ვიცი ღირს ყურადღების გამახვილებად რო შვილებს ამაზე ვესაუბროთ, ან როგორ მივაწოდოთ ეს? სხვათაშორის მისაუბრია, ოღონდ თვითონაც არ იყო მაინდა-მაინც ანუ რაღაც კონკურსში მიიღო მონაწილეობა. უმაღლესი ქულა მიიღო, მაგრამ ის არ შეხვდა პრიზს. იმიტომ რომ სხვებმაც მიიღეს უმაღლესი ქულები. ხო და მე მინდოდა რაღაცა ესეთი სიტყვები მეპოვნა. ძნელია მაგ დროს იპოვოს სწორი სიტყვა. გადაჟოგი. ერთი კულა დამაკდა კიდე ხო და არაფერი არ დაგაკლდა. აი მან უსამართლობის ის ჩდება ალბათ განცდა რა. და მე აუხსენი ყოველ შემთხვევაში შევეცადე ამ ხსნა, რომ ესეთი რაღაცაა ცხოვრება. ცხოვრება უსამართლოა, მაგრამ უსამართლო ყველასთვის. რაღაცა აი ამ სოფლხედავაში მინდოდა შემომეტყვი და მიიღო ეს ახსნა? რა გზა აქვს ხო? თან ვეუბნები რომ ეს კონკურსები ზოგადად არ არის მოგონილი იმისთვის. კონკურსანტებისთვის. კონკურსები უფრო მოგონილია კონკურსი ჩამტარებლებისთვის. ხო, მაგაში გეთახარი სრულად. რაღაც თქვენი ბავშვობიდან, თინეიჯერობიდან გახსენდებათ რაღაც მსგავსი იმედგაცრუება, რომელმაც ან უსამართლობის განცდა გაგიჩინათ? მაგის მეტი რა იყო ჩემი ბავშვობა და ახალგაზრდობა. განსაკუთრებით ეს 90-იანები რა, ჩემი სტუდენტობა. და პირქუში დრო იყო რა, დენი არ იყო, კორუფცია იყო, კრიმინალი იყო და პერსპექტივა არ ჩანდა. მე ვერ ხედავდი, რომ რა და როგორ და როდის შეიძლება შეიცვალოს. კაი სწრაფად არა, მაგრამ ისიც არ ჩანდა რა. გრძელვადიან პერსპექტივაც. რაღაცა სტიმული, სიგნალი, რომ აი ამაზე დაკვირვებით რაღაცა აწყო გონებაში. კონსტრუქცია რომ აღუდგეს, მე ეგრე იქნება. მაგრამ ახალგაზრდა რო ხარ სამაგიეროდ, რაღაცა ორგანიზმის სხვა რაღაცეებს უფრო მეც გამოიმუშავებს, რომელიც მიუხედავად ამისა, მაინც ენერგიას გაძლევს და აქტიური ხარ მაინც. მე ეს ასაკთან ერთად იკლებს, მაგრამ ამასობაში ცოტა შუქი მაინც მოვიდა. შენ გახსოვს რამე აი ხა ჩემსაც გეტყვით უცეფის პირველ მეორე კურსზე ვიყავი მაქსიმუმ საბერძნეთში წაყვანა იყო მთავ გამარჯვებულისთვის და აპოლონიოს როდოსელის არგონავტიკა გახსოვს რა მხელა რა. თბილისში ვერ წავიკითხე, წავედი უბისაში სოფელში. ზამთარი იყო თან. დავაკვდი, წავიკითხე, დავწერე ისა და არ ვიცი ხა ვერ ვიტყვი იმას, რომ სასწაული თემა გამომივიდა, მაგრამ ძალიან ბევრი ვიშრომე და რა თქმა უნდა ვერ გავიმარჯვე და აი ეგ იყო ყველაზე დიდი ისეთი შემოლაწუნება, რომ ძალიან გამიჭირდა მაგის გადახარშვა რა. მე გეტყვი, ახლა გამახსენდა მაგაზე, ჩვენს დროს სტუდენტების საკურსოები რო იყო, გახსოვთ? დავწერე საკურსო, დავით აღმაშენებელი და ჯვაროსნები. საჯაროში ვიჯექი რა. მე სხვა საკურსო მაქვს დაწერილი. რა? ბუღალტერია რძის წარმოება. სხვადასხვანაირი სტუდენტო. დავით აღმაშენებელი და რაო? ჯვაროსნები. და საჯაროში ვიჯექი ლიტერატურიდან სკოლიოები ვაკეთე, ანუ მაგარით რავი დავწერე მოკლედ და მაშინ ჩვეულებრივი ამბავი იყო ოცლარ სიხდიდი და მზასაკურსოს გაძლევდა. საკურსის ბიბლიის საჯაროში იდგნენ ტიპები, რომლებიც გაძლევდნენ. მივიტანე მოკლედ ჩემი ნაშრომი. და 300-ს გიწეროთ. 300-ს რატომ ვიწერე? კარგი თემა მაქვს. ხო ხა შენი დაწერილი არ იყოს ეგეც. ვერაფრით დავარწმუნე ლექტორი, რომ ეს მართლა ჩემი დავწერე და ჩვეულებრივი როგორ ნაყიდი თემა იყო და დამიწერა 300-იანი. 3-ზე აღარ რთულება არ მქონდა, ის ბუღავი მქონდა, სხვათა შორის ბუნდებნო წელს გავყიდე ეგთება. და 20 ლარი ავიღე. აუ ეს მაინც მინდა რა წინადება ბოდიშვი წავიკითხო რაც უწერია, იქ რაც მე ამოვიღეთ, რაც მე მომეწონა ყველაზე მეტად და ჩემ შულს მაინც მოვასმენებ და წავაგითხებ ამას რა, რომ მარცხი არ არის დასასრული.
მარცხი მიზნისგან ჩამორჩენაა და თუ ხელებს არ ჩამოუშვებ და გზას განაგრძობ, რაღაც მანძილის გავლის შემდეგ მიზანმა შეიძლება თვითონ დაიწყოს შენკენ მოძრაობაო. ამ მეც კი ამ ასაკშიც კარგად იმოქმედა და ძალიან კარგი სიტყვებია მოკლედ.